ადგენის სოფლებში ზანავსა და ჭელაში ადგილობრივები ეროზიისა და მეწყერის საშიშროებაზე საუბრობენ. ამბობენ, რომ სოფელთან ახლოს ტყე მასიურად იჩეხება. ახლა კი ხის გამოსატანად ტყეში გზად შეჰყავთ, რაც ტყის განადგურებას კიდევ უფრო შეუწყობს ხელს. თქონდა მთავრობასთან, რომ აქ ხეტრი არ დანომრეული იყო, მაგრამ მაინც დანომრეს. პასუხი ასეთი იყო, რომ აღარ გვაქვს სხვაგან ხეტრი უდაბა რა ვქნათ. მაგრამ ჩვენ აქ ნახევარზე მეტი ხალხი ვართ ეროზიით ჩამოსახლებული. ეროზია მოგვიწვევს, ჩამოგვასახლეს. აქაც თუ ეროზია შეგვექმნა და დანგრევა დაიწყო სოფლის თავისთავად, მაშინ უნდა გადაგვასახლოს სხვაგან. ზანავში გარდა ეროზიისა და მეწყერისა ადგილობრივები წყლის დაწყვეტის საშიშროებაზეც საუბრობენ. სოფლის ტყე არის სოფლის თავში, აგერ აქ დაახლოებით 1 კილომეტრი არ არის შესასვლელია და აქედან პირტვინა დახლა გაიგე მიყვებიან და დედალ მომარხეს აღარ დატოვებენ, მოჭრია სულა გაიგე. ეს ტყე ნადგურდება, მერე წყალი რამე აღარ გვექნება საერთო ჯამში, გაიგე წყალი არ გვექნება თუ არა. გლეხმა მე ვიცი, რომ ტყე რო გაიჩეხება წყალის დაშრება. მე ზანავში მთაში ვცხოვრობ იმის გვის, რომ სარწყავი წყალი, სასმელი წყალი მქონდეს. ახლა შეიყვანეს გზა. გზა რო გაჩეხეს იქ ჩვენ კი არა და ალბათ მთელი ადიგენის რაიონმა გდა ესეო. აიგერ გომაროში, მაგალითად, გომაროში, აიქ აიგერ შუაში ტრახოჩიო ცარიელი ის რომ არის. მაგ ერთი ორჯერ ჩამოვიდა მეწყერი. ეს 3-4 სახლი დაანგრია და ეს ასე მოგვივა ალბათ ჩვენს, აქ რო გაიჩეხება ეს ტყე. აღარ წყალი იქნება და მეწყერსაც იქნება. პროფესორ გიორგი ბუცხრიკიძის განმარტებით, სოფელთან ახლოს ტყის მასიური ჩეხვა დაუშვებელია, თუმცა მეწყერი ტყის გაჩეხვით არ წარმოიშვება. შეეხება ეროზიას. ეროზიის პირველი წყარო ეს არის ტყის მასივების გაჩეხვა განსაკუთრებულ დაფერდებულ ადგილებს. როდესაც 15 გრადუსზე ზემოთ არის დახრილობა, იქ მასიურად გაჩეხავ ტყეს, ეს იმას ნიშნავს, რომ ძალიან მალე იქ აღარ გვექნება ჰუმუსოვანი ფენაც. ნიადაგი უბრალოდ აღარ იქნება. გაჩეხება წყალს. თუ იქ არის პატარა წყაროები და ასეთი რამ, იმას ნამდვილად დაშლის. მოსალოდნელი საფრთხის შესახებ მოსაზრებას არიზიარებენ ეროვნულ სატყეო სააგენტოში. როგორც სამცხე-ჯავახეთის სატყეო სამსახურის მთავარმა მეტყევემ ლევან თედიაშვილმა გადაცემა კვირის აქცენტში განაცხადა, ზანავსა და ჭელასთან მდებარე ტყეკაფებში ხე კანონის სრული დაცვით იჭრება. ტყეკაფები გამოიყოფა 35 გრადუსამდე დაქანების ფერდობებზე. შესაძლებელი არის გამოიყოს ტყეკაფები. ეს ტყეკაფები არის დაახლოებით 25-დან 30 გრადუსამდე დაქანების ფერდობებზე გამოყოფილი. ანუ არანაირი საშიშროება არ არსებობს მეწყერის, მით უმეტეს სოფლის თავზე ტყე საკმაოდ ხშირია, მარაგი არის. რაც შეეხება ტყეში გზის შეყვანას, თედიაშვილი ამბობს, რომ ეს ნამდვილად ტყიდან ხის გამოტანის ხელშეწყობისთვის კეთდება, თუმცა მხოლოდ კანონიერი გზით. ადგილობრივები კი ირწმუნებიან, რომ ეს უკანონო ჭრებს კიდევ უფრო შეუწყობს ხელს.